Τι να πει το μισά. Γεγκετρά. Γεγκετρά. Καμαρτζο Παπατώνο Βαχτάνγκ. Πόντις και χτύτα γουιανε πιστουίς, σατσόψι μου ουκέβη. Εχλαβε. Κονί τσούτα τα έτσι εμείς σακμέ. Γόνι. Τάγατσα καμπράζε βούλε. Μόσου μένεις τα τφαλτφαλι σακμέ. Τραγουκά. Και ήθελε πάντα το βαχτάνγκ. Μόντι. Αι, μου σημαίνεις τα τουαλτουαλή σάκμα. Ούτσα, αν πήρες εξπερτίζες ή ζάιρεπ. Πετρούρον και έμγανα. Τα άδγινον ραμδένα τα ουθέντη ούρια. Ο όντρα και ήθελε πάντα στραπάτ. Προτσέσεις του εισμπτύρδευα. Κάσα και πία. Хом шудо ба, батоно вахтанг. Радо ме китхэб. Раха цагэл вибули чай харт. Шудо ба. Эча дэ мале му огорунца. Ак харса чиру. Тато эб туара замуде. Tavsiye falı. Diye bakın vaktan. Sen samartıl mı abdende ba? Tavut abdende. სასამართლო იწყებს სისხლის სამართლის საქმის განხილვას. ბრალდების ხარეს ვთხოვ. წარმოთქვას შესავალი სიტყვა. პატივცემულო სასამართლო. განსახილველი სისხლის სამართლის საქმე წარმოადგენს. Სისტემური დანაშაულის ერთ-ერთ ეპიზოდს. მოქალაქეთა წამებისა და სიცოცხლის მოსყობის ფაქტზე დანაშაული გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 154 პრიმა მუხლის მეორე ნაწილის ა ბ ე და ზ ქვეპუნქტებითა და 116 მუხლის პირველი ნაწილით. ბრალდების მხარე მიიჩნევს, რომ ბრალდებულებმა ყოფილი ხელისუფლების უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირების დავალებით განახორციელეს მოქალაქეების დავით ლონდარიძის, სერგეი ჩაპლიგინის, სერგო თეთრაძის და გია გორელაშვილის უკანონოდ დაკავება მათზე ფსიქოლოგიური და ფიზიკური ძალადობა აღიარებითი ჩვენებების მიღების მიზნით, რამაც ერთ-ერთი დაკავებულის პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. ბრალდებულების მიერ ჩადენილი დანაშაული დასტურდება საქმეში არსებული მტკიცებულებებით. სიტყვა ეძლევა დაცვის მხარეს. პატივცემულო სასამართლო. ბრალდებულები თავს არ ცნობენ დამნაშავედ წარდგენილ ბრალდებაში. მიმაჩნია, რომ სისხლის სამართლის საქმე შეთითხმილია პროკურატურის მიერ და არ არსებობს არცერთი კონკრეტული მტკიცებულება, რომელიც მათ ბრალეულობას დაადასტურებს. მადლობა. სასამართლო გადადის
მტკიცებულებათა დამოკვლევის ეტაპზე. ბრალდების ხარეს ვთხოვ, წარმოადგინოს მოწმე. მოწმე ვიძახებ ნანა თეთრაძეს. მანდატურებს ვთხოვ შემოიყვანონ მოწმე. მოწმე თეთრაძე. ბატონო ნანა, გთხოვთ, წარუდგინეთ თავი სასამართლოს. ნანა თეთრაძე. პოლკოვნიკ სერკო თეთრაძის ქვრივი. გაბატონო ნანა. რელიგიურ ფიცდადებ თუ სამოქალაქოს? რელიგიურს. დაიფიცეთ ყოვლის შემძლე და ყოვლის მცოდნე ღმერთის წინაშე. რომ მთელი შეგნებით ითქვით მხოლოდ სიმართლეს და არაფერს დამალავთ. ფიცა. ღმერთი იყოს ჩემი მფარველი. კალბატონო პროკურორო, შეგიძლიათ დაუსვათ კითხვები? კალბატონო ნანა, მესმის რომ მძიმე გასახსენებელია, მაგრამ მაინც გთხოვთ, დეტალურად გაიხსენეთ დღე, როდესაც თქვენი მეუღლე სერგო თეთრაძე დააკავეს. იმ დღეს უფრო სწორად იმ საღამოს ძილში რაღაც ბრახუნის ხმა ჩამესმა. სერგო ჩემგვერდით აღარ იყო. მისი ხმა გავიგონე და სწრაფად წამოდექი. სახში ვარ, შედი. შედი. შეიძლება გაიხსენეთ. წარმოადგინეს თუ არა ოპერატიულმა თანამშრომლებმა საბუთები? არა. და ისე როგორ წარადგინეს თავი? თავდაცვის სამინისტროდან ვართო. თქვენი აზრით, რატომ დააპატიმრეს თქვენი ქმარი თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლებმა? არ ვიცი. ვერ გეტყვით. ბატონო ნანა, თქვენ აღნიშნეთ, რომ ადამიანმა, რომელმაც თქვენი მეუღლე დააკავა, გიბრძანა თერთო თახში შეგროვილიყავით და მას შემდეგ დაიწყეს ჩხრეკა. თუ შეიძლება გაიხსენეთ, ესწრებოდა თუ არა ამ ჩხრეკას მოწმე და თუ ესწრებოდა, ვინ იყო ეს ადამიანი? მოწმე ჩხრეკას არ დასწრებია. ოჯახის წევრები ყველანი ერთო თახში დაგვსვეს და ადგომის უფლებაც არ მოგცეს. სახლი გადააბრუნეთ. ორდერი მაინც წარმოადგინეთ. მე თვითონ ვარ ორდერი, ქალბატონო. მაინც რა გინდათ? რას ეცვით? დამშვიდეთ. რაც საჭიროა, ყველაფერს ვიპოვეთ.
აი ბატონო გიორგი, იქეთ ოთახში ვიპოვეთ. პროცესორ წამოი. გეცნობა ეს ფლეშკა. არა. არც თქვენ ქალბატონო. ამ თუ ჩემ მოგიდანათ თქვენმა თანამშრომელმა. მართალი. იქით ოთახში აღმოაჩინა. აი ეს კაცი აქ საერთოდ არ ყოფილა. შემოვიდა და შემოგიდანა. გეჩვენება პოლკოვნიკო. მეგავარ იმ კაცს რომელსაც რამე ეჩვენება. და მეგავარ იმ კაცს რომელმაც არ იცის რას ლაპარაკობს. ჩემი თვალით დავინახე, როგორ გადმოგცათ თქვენმა თანამშრომელმა. კარგი დაწყნართ. ხო. ჩვენთან ერთად წამოხო. მოწესრიგდები. იქ მოგაწესრიგე. წამოიყვანე. რაღაც გაუგებრობა არ ვინერვიულოთ. სერგო, ყველაფერი მამა, ძება მე მალე დაგუნდები. მადლობთ ქალბატონო ნანა. თქვენ ღირსება. რაღაც შეკითხვა აღარ აქვს. დაქვის მხარეს ხომ არ ექნება კითხვა მოწმესთან? არა, თქვენ ღირსება, შეკითხვები არ გვაქვს. ქალბატონო ნანა, თქვენ ხომ არ გსურთ რაიმეს დამატება? არაფრის. კეთილი. ასეთ შემთხვევაში შეგიძლია დაგბრძანოთ. ხო წარუდგინოთ სასამართლოს მორიგი მოწმე. ბრალდების მხარე მოწმეთ იძახებს დავით ლონდარიძეს. მანდატურს თხო შემოიყვანოს მოწმე დავით ლონდარიძე. მოწმე ლონდარიძე. ჩუმე დარბაზში. ელა არ ჩაიც. ბატონო დავით, გთხოვთ, წარუდგინეთ თავის სასამართლოს. დავით ლონდარიძე. გადამდგარი ვიცე-პოლკოვნიკი. ჩუმე დარბაზში. ბატონო დავით, თქვენ ჩვენებაში წერთ, რომ სამსახურეობრივი მივლინების დასრულების თანავე სამხედრო პოლიციაში დაგიბარათ მეგის კორელმა. გთხოვთ, დეტალურად გაიხსენოთ ის დღე. ხუთის ნახევარი იქნებოდა, როდესაც ზარი შემოვიდა. იბრძანეს სამსახურში მისულიყავი. იბარებდა მეგის კორელმა. მოგძანდი. თქვენი ბრძანებით ვიცე პოლკოვნიკი დავით ლონდარიძე გამოცხადდა. მოგძანდი, მოგძანდი ბატონო დავით, მოგძანდი. სკამი მიერთვით ბატონ დავით. მოგძანდი ბატონო დავით.
ჩიტეთ? ალას ხომარ მიირთმე ბატონო დავით, ჰა? არა, მადლობა. წვენი რამე ვარ გაგისწორდებათ, ბატონო დავით. ჩაი. ლიმიტ. არა, ბრძანების შესაბამისად გამოცხადდი ბატონო მინისტრი. ა, ესე იგი ბრძანებებს ემორჩილებით, არა ბატონო დავით? ბრძანების შესრულება ჩემი მოვალეობაა, ბატონო მინისტრი. კარგია. ეს კარგია, როცა სამხედრო ბრძანებებს ემორჩილება, ბატონო დავით. სამწუხაროდ, ყოველთვის ესე არ ხდება, ბატონო დავით. ალბათ, არსებობენ სამხედროები, რომლებიც უცხო ქვეყნის მითითებებს ასრულებენ. ბატონო დავით. ჩვენი მოვალეობა მათი დროულად გამოაშკარავება. არა, ბატონო დავით. და თქვენი აზრით ის სამხედრო რას იმსახურებს? ვინც უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებზე მუშაობს, ბატონო დავით. ჰა? მოღალატე? დიო. მოღალატე ყველაფერს იმსახურებს, ბატონო მინისტრი. რა თქმა უნდა, ბატონო დავით. და მოღალატემ თუ აღიარა დანაშაულე მაშინ, ბატონო დავით? ჰა? თან თავის თანამზრახველებსაც თუ დაგვისახელე, შეიძლება ეპატიოს კიდეც დანაშაული. არა, ბატონო მინისტრო. რა თქმა უნდა, ასე არ არის, ბატონო დავით. ასეა. მაგრამ მე რა შუაში ვარ ამ საუბართან? და რა შუაში ხარ, ბიჭო? სამშობლოს როგორ ხალად, ბატონო დავით. მე ხალად ვარ სამშობლოს. მე სამშობლოსთვის არასდროს მიღალატნია და არც უღალატებ. ჩვენს სხვა ინფორმაცია გვაქვს. დავით. რა ინფორმაცია? რა ინფორმაცია გაქვთ? აჩვენებს გაბაროთ. არა, უბრალოდ მაინტერესებს. როდეს ინფორმაცია? ამას მე მოულიში. ბატონო დავით, თქვენ ბრძანეთ, რომ სამშობლოს ღალატში დაგდეს ბრალი და აღიარების მიცემის მიზნით დაიწყეს თქვენი წამება. ადასტურებთ ამ ჩვენებას? ბატონო, სასამართლო, ხო განარიდოთ შეკითხვა, ვინაიდან და რადგანაც პროკურორი ცდილობს როგორმე პასუხისკენ მიანიშნოს მოწმეს. შეკითხვა განრიდებულია, ქალბატონო პროკურორო, გთხოვთ შეცვალოთ კითხვის ფორმა. ბატონო დავით, რა პირობებში იმყოფებოდით, როდესაც გთხოვდნენ აღიარებით ჩვენების მიცემას? ფსიქოლოგიური და ფიზიკური ზეწოლის ქვეშ მოვაწერე ხელი ოქმს. შეგნებულა ჭიმა ვარ დროშე სიროში. ხანი დედა შევეცი, ხანი. ბიჭო. ამიცეხა ბოლოს მაინც აღიარდა, რა? რა გინდა შეჩემ? რა გინდა ხელებში გინდა ჩაბოკოდე მაინც და მაინც? Oh!
ამ სიას ხედავ ბიჭო. შენ იცი ბიჭო მე ვინ? შენ ხარ ეს მდგომარეობაში ხარ. ჩვენს გარდა ვერავინ არ ჩვენს გეგეშა შენი მობილური და ნამოვე. მარტო ჩვენ შეგვიძლია დაგეხმაროთ. ეროვნის აგენტების გულისთვის წეროთ ამ ბიჭო. და აი მე მითხარი მე გამოდიოდა კონტაქტზე თორე მაქს. ჯედო პოსარო შენ. კაშო ჩინენ გამოდიდები პოზიშენ. არცერში სულს არ მოგოთ. მოცნობელი კი არ არის. ნაცნობი იყოს. ნაცნობის განაჩეკი ძლია მიიღო დავალება. ესია. ჰაერიდან კი არ მოვიტანე ბიჭო. ჰაერიდან კი არ მოვიტანე. სწორედ ხმობები და ნაცნობები ბიჭო. ჩემი თანამშრომელი. გორე ბავშვი საერთოდ არ ვიცი. ჩაპლიგინი ვინ არის ბიჭო? ჩაპლიგინი ვინ არის ბიჭო? რუსია რა? ჩემი ქართული ნაღდად არ არის და ასმეთაური. ასმეთაურია? ზე მაგას აწუდიდი არა ინფორმაცია შეხალეოში. არა არა ინფორმაციას არ ვაწუდი. მეცამეცე როგორ ასმეთაურისთვის მოხსენებითი ბარათი არ მიგიცია. და შიფრულ მოხსენებით ბარათებს აწუდიდი არა ინფორმაცია. არა ვის არ ვაწუდები. და აი არა შენი. მეუბნებოდნენ რომ ხელი მომეწერა. რომ მე სერგეი ჩაპლიგინი და გია გორელაშვილი რუსეთის ჯარშუშები ვიყავ. ხოლო პოლკოვნიკი თეთრაძე ამ ქსელის ჯაშუშური ქსელის სუმის ჩამდგმელი და მეთაური. თუ შეიძლება მიუთითეთ სასამართლოს ვინ განახორციელა თქვენი ზეწოლა? დაჩი ახალაძე. მეგის ქორე. ალექსანდრე ბუღაძე. და გიორგი ბახტურიც. დემნა ახალაძე შემდეგ შემოგვიერთდა საწამებელ ოთახში. მე კიდე ამას უტრიალებ. არ გინდათ გაგახალის? ასე როგორ ხარ? დარეკილი მოს ყველა ჩვენ გველოდება. ბიჭო, ჩვენებას რა უგომერე? ჩამოხსებით და ამ სპეცრაზმას მოატყვნენ. სერგეია ძალიან ცოტა დრო დაგჩაიცოდა. ამას რო აუდგება მე მთელი ბატალიონი და დაასახელო მოტყვნას მაინც ვერ გადაურჩები შეახოვარ შენ. ჩამოხსნა ამის ბატალიონის მუხა. მითხარი თქვენ ცელს ვინ მეთაურობდა? ა მეთაურები იყო. დაადე ხელი ბიჭო, დაადე. თეთრაც ინა? თეთრაც თეთრაც ოგონიკითა არა დაგენძრა შესაწყალო შენ. ნახე რა გამოდის. გორელაშვილი, ეს ჩაპლიგინი, ეს რუსიის ნაბოზარი და პოლკოვნიკი თეთრაძე და ქსელი რა? მოკლედ
დანარჩენი შენ იცირე. შენთან გადაიყვანე და მიხედე რა როგორ საჭიროა. აჰა. ხო გეუბნებოდით, დაფქვავს ყველაფერს. დაკოზომი ყველა ალალია. კაისო დავახვიეთ ახლა აქედან. ბრალდების მხარე მოწმეთ იძახებს გიორგი ბახტურიძეს. ბრალდებულების საყურადღებოდ. გაფრთხილებთ. თქვენი ხმაური ხელს უშლის პროცესის მსვლელობას. ბრალდების მხარეს თხოვ დაიწყოს მოწმის დაკითხვა. გთხოვთ, გვითხარით, ვისგან მიიღეთ ბრძანება? დაგეკავებინათ პოლკოვნიკი სერგო თეთრაძე. ყოფილი თავდაცვის მინისტრისაგან. დაჩი ახალაძისგან. მადლობთ ბატონო გიორგი. და პოლკოვნიკი მოიყვანე შენ. ო? პოლკოვნიკი გესმენდა. შენ მოიყვანე, შენ მოიყვანე. და უძახით, უძახით. შემოიყვანე. კიდევ ვინმე თუ იმყოფებოდა იქ? იქ იმყოფებოდნენ კონსტიტუციური დეპარტამენტის ყოფილი უფროსი დემნე ახალაძე, თავდაცვის ყოფილი მინისტრი დაჩი ახალაძე, მეგის კორელი. რა იყო თქვენი დაბარების მიზეზი? მათ გამაცნეს საქმის ვითარება და დავალება მომცეს. დავალება შევასრულე. Стражеле, товарищ полковник. Скаме моарти полковникс. Леджи. Или, исме. Ну давай. Рассказывай, полковник. Миди. Раю. Русули догаются, да, полковник? А? Эс прешка хом пицру. Куэлла пери ешес, бичо. Ахи. Ахи, арида, эртвеши, как ишвеб. Миди. Помис мина. რუსეთის დაზვერვის ჯგუფის ხელმძღვანელი. აი. ამას ხედავ? ჰა? ჰა. ლონდარიცე ხელს შენ გადებს, გეგე? ლონდარიცე ვინარ? რუს აგენტი ხარ ბიჭო. შეხეთჩი. ჩაპლედინი. ჩაპლიგინი ბიჭო, არ იცნო. ჩაპლიგის არ იცნო, პარა? ჰა? რა არა? აგე? ლონდარიძის ტელეფონია ეს, ორივე ჩაპლიგინთან აგაქვთ ნარეკები. ნახე. ჩაპლიგინი ხელს შენ გადებს. ნახე, ხო, ნახე ბიჭო. აღიარე და ერთვეში გამიშვა. აღიარე იცოდი თორე. სამ შობოს როგორ ხარ? გამიტან, შეგმიტან. ზამოაყენე, ზამოაყენე.
მინახა. იცოდე. ჩანაწერები გვაქვს. ჩვენებები არის. ვერაფერი ვერ გიშველის, გაიგე? ჯაშუში არა ვარ. ის გნიდა ნახე. ჯაშუში არა ვარ, ჩემი ყარე ხშობი და დაბანოში. შენი სამშობლოს კანტი ფერდი. აი, ჩიტო. მოხერეს? ჰა? არა, ამას კვდანი უშველის მორთა. დავიწა იყვანე და მიხედე. დავერა. კვდაში გაათარიეთ. Самой Гуан. А джиу ты копила. Ситуа излева дацвис мхарес. Патицомоло сасамартлоу. Моцме Георги Бахтуридзе хелс адебс чеми дацвис кэш попирес. ადანაშაულებს მათ ძალმომრეობითი ხასიათის ქმედებაში. ერთო წამების ორგანიზებაში. ანუ გიორგი, რითი ამტკიცებთ თქვენი სიტყვების სიმართლეს? არსებობს რაიმე მტკიცებულება, რომელიც თქვენს ბრალდებას ჩვენ არს აქ მტკიცებულება. ჩოცხალი. თუ შეიძლება თავი შეიკავეთ ემოციებისგან. თქვენ ოღირსება. ჩემთან ერთად სპეცოპერაციაზე იმყოფებოდა მიხეილ კუნჯულია, რომელმაც უშუალოდ გადმოიცა ფრიშკა. ასევე ის ოპერები და თანამშრომლები, ვინც ჩემთან ერთად იყვნენ. ასევე ყოფილი გამომძიებელი გიორგი ხესურიანი. ასევე შეგიძლიათ ამოიღოთ 2011 წლის 17 სექტემბრის ოქმი. თქვენ დარწმუნდებით, რომ თეთრაძის ბინის ჩხრეკის დღე და მისი დაკავების დღე ერთმანეთს ემთხვევა. გარდა მოწმეებისა, ბატონო გიორგი, არსებობს თუ არა რაიმე კონკრეტული მტკიცებულება, ნივთ მტკიცება, რაც თქვენ სიტყვებს დაადასტურებს? არა. რადგან სიტყვი ერთ ბრძანებას ვასრულებდი. შეიძლება? მოდი, ნოცა. ექსპერტიზიდან დარეკეს. მერე? ავთენტურიაო. ფირზე. დასკვნა როდის იქნებაო? დღესვე ასე დაკვირდნენ. კარგი, ნოცა, გმადლობ. შეგიძლია წახვიდე. არაფრის. ელენე,
რატო ხომ არ არის ჩვენთან? კარგი, მე მალე მოვალ. გადაეცი, უჩემო დარწავიდეს და მელოდოს. თუ გამოიცოფ რა მიიღო დღეს შენმა პატარა სეხნიემ სკოლაში? შენი სახის გამომეტყველებით თუ ვიმსჯელებთ, ალბათ ათიანი. ოჩა. მოდი. ნახე შენმა ქალიშვილმა და სიძემ რა ზღაპრული ტორტი მოგვარცვეს? ჩაის ხო დალელე ხა ჩვენთან? არა. ახო წდება ხო რა კაკ? აბა ნატუკასთან გინდო დალაპარაკე. იყოს რა. მერე თამასაც ბოდიში მოუხადე. მართლა ძალიან დავიღალე. მაშინეთ ვახო. ყველაფერი კარგად არის. ჩემთან ნურამი შემოა. წვევი.